ძალიან გთხოვთ, ალბათ ჩინორა და ბატონ გიორგისაც ვთხოვ კიდევ ერთხელ ჩვენ არ ვაპირებთ ხორჩი კენჭის ხრას და მე რამდენად იმეორებთ ამას. ეს არის ტყვილი და კი ძალიან გთხოვთ, ნუ გვეხებით. ჩვენი ამოცანა არ არის კანონპროექტის შემოტანისა, ჩემი ამოცანა არ ყოფილა ბორდის წევრობა. და ნუ აკეთებთ ესეთ განცხადებას. ეს არის ჩვენი ღირსების შელახვა. ქალბატონო ჩიორა და მოეხებით ადამიანების ღირსებას ესე მარტივად. თქვენ ამის უფლება არ აქვს. კიდევ ერთხელ გიმეორებ, ძალიან გთხოვთ და ჩვენ აქ პატარა ბავშვები არა ვართ, რომ ეგრე გველაპარაკოთ. არ ვაპირებთ ჩვენ ბორჯი შესვლას. ეს არ არის ჩვენი ამოცანა. როდესაც შემოვიტანეთ აქ კანონპროექტი, ჩვენი ამოცანა იყო ის, რომ შევცვალოთ ის მაუწყებელი და არა მარტო მაუწყებელი, რომელიც არ არის კარგი. ბატონ გიორგის უნდა გითხრათ. საწერია ბატონ გიორგი, რომ ასოცირების შეთანხმება ბორდის ესეთი დაკომპლექტება საქართველოს შეუქმნის ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით. ვერაფერს ვერ მეტყვით, იმიტომ ესეთი რამე არსა და არ წერია. თქვენ თუ ისევე მეტყვით, როგორც ქალბატონი ჩიორა ამბობს, თუმე კანონში, ეს კანონი ხო ქართულად არის, საწერია, რომ შვიდ წელს აკომპლექტებს ოპოზიცია. მანახეთ მუხლი, გეკითხებით. საწერია, რომ როცა ლაპარაკობთ პარლამენტის, არა, ვერ მიპარსა და მიპასუხეთ, კი ბატონ დავასრულეთ და მერე მიპასუხეთ. არსად იცით რა, მე ძალიან დილოფიანად საუბრობ, როდესაც თქვენ მე მეხებით, მეც გიპასუხებთ რა. ახან დეპუტატი ბრძანდებით, ეს თქვენ არ გაძლევთ უფლებას, ესე მელაპარაკოთ და აგდებით მოიხსენიოთ ჩემ და ჩემი მეგობრების გვარი და სახელი რა. იმიტომ რომ შეურაცხყოფელი კიდევ ერთხელ გიმეორებთ, როდესაც ადამიანი სხვა მიზნით აკეთებს რაღაცას და კარგი საქმეს გაკეთება უნდა და მერკანტილური ინტერესებს ხედავთ და მე თქვენ ვერაფერს ვერ ხედავთ. ეს არის პრობლემა. ბოდიზგიჩით რა. რა